მამაკაცები ცოლს თვლიან საკუთრებად. Იმის მიუხედავად ისინი განქორწინდებიან თუ ბოლომდე ან ტანჯვაში იცხოვრებენ, როდესაც შეიძლება ძალიან თქვათ უთანხმოება, კონფლიქტი, მათ შორის ფიზიკური შეურაცხყოფა და ძაღლადობა. Და ეს იწვება ჩვეულებრივ ამბავს, იმიტომ რომ ხმარი თავის საკუთრებას როგორც უნდა ისე მოექცევა, ეს გრძელდება მას მერეც, როდესაც განქორწინდებიან. Და იგივე ითხოვენ თქვა ცოლისგან ბოლომდე მის ერთგულებას, თქვა ყოფილ ცოლს აღარ აქვს უფლება რომ ის ხელმეორედ გათხოვდეს, თუ გათხოვდება აქედან მოდის ისე პრობლემები და ასე ან თუ კიდე იგივე ყავდეს თქვა პარტნიორი სხვა და ასე შემდეგ. ამას იღებენ როგორც საკუთარ შეურაცხყოფას, თავმოყარეობის შელახვას. Და ეს ზოგადად ტრადიციული კულტურებისთვის არის დამახასიათებელი. ამიტომ ცხადია პრობლემა არის გაცილებით უფრო სერიოზული, ვიდრე შეიძლება ერთის შეხედვით მოგვეჩვენოს და ჩვენ მოვითხოვეთ თქვათ იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროსგან თუ ქალბატონის უკიანისგან თუ ეკაბესელიასგან უფრო ადეკვატური შეფასებები. თუმცა ცხადია ხელისუფლება, იმიტომ არის ხელისუფლება, რომ მას ევალება, რომ აი ამგვარი პრობლემებისადმი პრევენციული ზომები განახორციელოს. მითუმეტეს რომ აი ეს ბოლო შემთხვევა ძალიან აშკარავებს იმ პრობლემას, რამდენად გულგრილია ხელისუფლება და რამდენად არ აქვს გააზრებული თავისთავად ამ პრობლემის სიმწვავე, იმიტომ რომ მთელი თვის განმავლობაში ეს ქალბატონი მიმართავდა თურმე პოლიციას, მაგრამ არანაირი რეაგირება მათი მხრიდან არ ყოფილა. ოღონდ ვერ მუშაობს რეალურად ამ მიმართულებით. ვერ მუშაობს, იმიტომ რომ არ არის პოლიტიკური ნება. იმიტომ რომ მათთვის ეს არ წარმოადგენს პრობლემას და ჩვენ მითუმეტეს რომ ხელისუფლების მაღალი ინსტანციიდან გვესმის ასეთის, რომ ყველა მკვლელობას აქვს თავისი მიზეზი, ანუ ეს არის გარკვეულწილად წახალისება მკვლელობის და გამართლებას, ხო? რაც უნდა მიზეზი იყოს, ვერ დამისახელებთ მე ვერანაირ, გარდა იმისა, რომ თქვა თავდაცვის დრო შეიძლება შემთხვევით შემოგაგვდეს თავდასხმელი და მოძალადე. ვერ დამისახელებთ მე მკვლელობას, რომელიც იქნება გამართლებული. ანუ ყველა ქალიც არის სწორედ ძალადობის სხვა ოჯახური ძალადობა თავისთავად. ძალიან ბევრ სხვადასხვა კომპონენტს მოიცავს. ეს არის თქვა ფსიქოლოგიური ძალადობა, ეკონომიკური ძალადობა და ფიზიკური ყველაზე მძიმე, რომელიც კლებობით შეიძლება. საერთოდ ოჯახი შექმნას ბედნიერება, აპრიორულად ბედნიერებას ეძახიან. და აი ესეც არის კულტურის პრობლემა, როდესაც იგივე თუნდაც ნებისმიერი ეს რაღაცა ყვითელი ток-შოუ თუ იგივე მედიაში არსებული სტატიები, სულ იქით არის მომართული და ორიენტირებული ქალი როგორ უნდა გახდეს მამაკაცისთვის კომფორტულობის შექმნის სიმბოლო. ყველანაირად უნდა მოგვსახლოს მას. არა, მეგობარიც არა, მეგობარი გულისმოს თანასწორ პარტნიორობას. არა, ის უნდა იყოს მსახური, უნდა იყოს მონა. აქ რასაკვირველია ეკლესიის როლი ძალიან დიდია, იმიტომ რომ ქადაგებებიდან ძალიან ხშირად გვესმის იგივე რიტორიკა, ხო? უნდა მოემსახუროს და ეს ნახშირია. ეს აუცილებლობა, რომ ხალი როგორც კი სრულწლოვანი გახდება. გოგოებს უჭედავენ ტვინს კითხვებით, რატო არ თხოვდები, უკვე გათხოვების დროა, ოჯახური ბედნიერება, ქალური ბედნიერება, ოჯახია მაინდა მაინც. ოჯახი როგორი იქნება, უკვე აღარავის აღარ აინტერესებს. მთავარია გქონდეს ოჯახი და მთავარია არ გავიტანოთ ჩვენი პრობლემები გარეთ. სხვა შორის დღეს უკვე დაიწყო იმაზე ლაპარაკი, არა მხოლოდ რაღაცნაირი გამართლება, რომ თუ ხმარი კლავს ცოლს, ესე იგი მან რაღაცა მიზეზი მისცა ამისთვის და შეიძლება დაიმსახურა, თავისთავად ძალიან აბსურდულია, ხო, ეს არგუმენტი. მაგას გარდა უკვე მოწოდება ქალებისადმი, რომ თქვენც კიდე ყველა კაცს ნუ გაყვებით, მაგრამ ეს კულტურა გაიძულებს შენ, რომ აუცილებლად გათხოვდე იმისთვის, რომ სრულფასოვნად იცნო თავი. ერთ მარტივ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად ილიაურში დავიწყე წელს მუშაობა და არის ერთ-ერთი საგანი, რომელსაც კითხულობ, არის გენდერული სტერეოტიპები კინოში.
სხვასაგან აუს კაცები ბევრი სურველი დაირჩია ბევრმა სტუდენტმა მაშინ როდესაც ეს აირჩია სულ რაღაცა 9 ადამიანს ინტერესი აი ამ თემებისადმი არის ძალიან მინიმალური ჯერ ერთი რაღაცნაირი სული გაუცხოება და ცოტა შიში აქვს ეს ტერმინებისადმი როგორც არის გენდერი ფემინიზმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თუმცა ეს არის საფუძველი იმისა სწორედ რომ აი ეს კულტურა რომელიც როგორც თქვი არის ძალადობრივი რაღაცნაირად შეიცვალოს რომ მხოლოდ კანონის ამოქმედებით ჩვენ მივიღებთ უბრალოდ ისევ და ისევ ძალისმიერი შიშის ქვეშ მყოფ საზოგადოებას, რომელსაც ეს გაცნობიერებული არ აქვს, მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება დაემორჩილოს კანონს, იმიტომ რომ ეშინოდეს, რომ ის მიიღებს საფასურად კაცის ზომის.